მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ჩილექსა. და მე ვარ საბექთა, იგივე ნეუცია, ჩვენ ვართ ახალი იუთუბერები. დიახ, და ანუ დღეს არის ჩვენი მაგალითად ჰარდკორის მეოთხე სერიები. მოკლედ მეგობრებო, ეს სამი დღეა, არ 4 დღე არ ვიცი, არ გადაგვიღა, იმიტომ რომ არ მეცალა მე. დაკავებული დღეები მქონდა, ამიტომაც ბოდეში ვიხდით. მაგრამ აი დღეიდან ვაგრძელებთ, როგორც ხედავთ. ხო, როგორც გითხრათ, როგორც გითხრათ, ეს არის მეორე ოთახი. წინა ეპიზოდში გითხრათ, რა იქნება მოუფიქსებთო და აი დადგა ის ეპიზოდიც, რომელიც გითხრათ, რომელი ოთახია ეს. და გადაწყვიტეთ, რომ ეს იყოს ჩვენი ბანძის საძინებელი ოთახი. და ეს იყოს სამე მოსამარაგებელი. ხო, აქ რამე ჩესტები და რაღაცეები, ანუ ჩემ ლოგინი შენ გაქვს? ხო, წესით. არა? როგორ არა? ხო, ხო, დადგი სადმე. ოჯა, როგორ გავაკეთო დეკორაცია? ო, გავაკეთოთ ისევ რა, შენ როგორ გაკეთე? მომეცი ორივე ლოგინი მომეცი და ესენი მომეცი. ხო. გაიცი? გაჩერდი? აუ, ეს რანაირად იდგმება. არა, ჯობია ისევ გავაკეთოთ. არა, არა. ეცა, აი ესე. ეცა. აი ესე. არა, კაი არ არის? კი, კაი. გახტები და დაიჭრე. და შენ იქით შევხვდები. აუ, ეს ხე რო გააფუჭე წინა ეპიზოდში. უი, ჩვენი სოფლიო წავიდა. ჩვენი მონა ეგრე წოდებული. აგერ იძინავს ხოლმე. აბა მოუარე ფერმას დროზე. უზდელი. ჩვენ წინა ეპიზოდში ვარდისფერი მხარი რო გიპოვია ძმა და რომ მოგიკლია. რო არც კი ვიცოდით ა. აი შემიხედია და უცნად. მე რო ვნახე იდეა. აბა იგივე ადგილზე თუ იყო ეხა. აღარც შანსი არ არის. ვიცი რა, ისე რა მოვიფიქრე ესე? აი სახლიდან რო გავაკეთოთ ქევის ჩასასვლელი აქიდან, აი ესე. არა? ხო, რა ვიცი. მე გავაკეთე. გონი გაბლია ხო? გონი გაბლია კი. შენ რო გავაკეთე, თუ გინდა გიხმარე. არა იყოს გავაკეთებ მარტო. იქამდე შენ რავი საჭმელი ან რამე მოიტანე. ოკეი. განშოშა საწავ. არა, არა. რუკა მაინც გაქვს აგერ თუ იქ ქვემოთ რო არის. აი. არა. ლავა პოლიქით აბა მიუახლოვდები ოღონდ. ვარდისფერი ცხვარი არ მოკლე. არა, აღარ იქნება იქ. თუ იპოვე. საჭალი. მაგის ყოლში არ გვჭამია აქ მაქვს. მოდი ყოლში აქ მაქვს. ეგ ყოლში მოდი შევნახოთ და ის ხო მოდი ვარდისფერი ყოლშია. აუ, ეს რანაირი ბლოკი ეს რა. ისეთ მაპზე თუ ყველაფერი საკმაოდ პოულობ. ორ წამო მეგობრებო მოვალ. როგორც იცი, ჩვენ ვართ ისეთ მაპზე, რომ ანუ საქმელი დიდად არ არის და მაქსიმალურად უწეო წაში ვცდილობთ, რომ ვიპოვოთ საქმელი. რა? რომ არ დაულკარგოთ სახლისგან შორს. ვერ გავიგე რა თქვი. არა უწეო წელაში უნდა უშავოთ საქმელი, რომ არ დაულკარგოთ სახლიდან. რა უნდა ვიშავოთ? უწეო წელაში უნდა უშავოთ საქმელი. აა. სახლთან ახლოს და. ჭეყან იქ რაღაც ძალიან დიდი ქე ვიპოვე და ამოვქოლე. არ ჩავყიდოთ ხოლმე ფიქრი. აუ თორჩები, აუ მაგ. ცოტა დავდგა აგერ არ გასდეს ზომბები. ორი თაღამოვდება სახლში მიწვევს მოსვლა. მოდი მერე, მოდი. აი ესე აუ გრაველი. ყველაზე ბანძი მატერიალი. არ დაულკარგები აქედან მე? ნერვების მომშლელი არის იმენა ეს გრაველი. რა რო ვარდება ზემოდან და რაღაცა შუა ქეივში. რო გვიგუდები მერე და ტინის ბურღვა. ძალიან. ძალიან ბევრ ხეს წავოწ. აუ ღამეა. აუ სკელეტონები. მოდი არ მოკვდე. აღარ მოკვდები ხო იცი. რა მოკვდები მოდი. მოვდივარ ბიჭ რა მოკვდებ დაიცადე. მოდი ჩემთან. არ მოკვდი, გაიქეც რამე ქენი. რა მოუშენო აქ ერთი დღე? ლოგინს მოგიტან დაიცადე. და შენ მოდი სახლში ბიჭო, რა ლოგინს მოგიტან საერთოდ, რა დებილობს ვიძახი. სად ხარ? სად ხარ ბიჭო? ეს რა შავი ქათამია? აუ, კურდღელი ყოფილა. ვიცი მე სადაც ვარ, აქ ვიქნები ცოტა ხანი. მოდი სახლში ბიჭო, რა მანდ იქნები? ზომბი მყავს ახლოს, რა. სად ხარ საერთოდ, ვერც კი გპოულობ. აი, მე ხედავ იმისა ჩემ წინ შუაში. რა? იმენე ლეველის ქვეშ ხარ. რა? ლეველი სადაც წერია ციფრი, მაგის ქვეშ ხარ ზუსტად. მივხვდი, წინ მოვიდი, სწორედ მოვდივარ. ვახ! ზომბის დაყმოება გავიგე. თუ რას? წამო, დროზე წამოდი. წამოდი დროზე. გამოდი, წამო. წამო დროზე წამოვყევი. გამოიქეცი. აუ, სახლი მგონი დავყავი. ორი მატყლი უთავერო რამე და საკმელი. კაი ხარ. სახლი ორი თეთრი ხარ. მგონი იქით იყო სახლი, წესით და რიგით. კი. მოდი ხარ? ხო. კაია. მოდი დავუძინოთ ცვერთ. აუ, ორი სკელეტონი იცავს ჩვენ სახლს, აქედან შემოვაროთ. და იცა ეს მივალთ და. ორი ძვალი მაგ და ძაღლები მერე. მოდი, ჩამოხტი. წამო დავიძინე. აუ, ეს რა ის რო იქენი. გაატყავე. ხე. აი ეს იქ ავდივართ. დაიძინე. Yes. ნიკაცი მგიტახდა ტო ემგვანება. რატო? რა? აი ცოტა ხო ემგვანება. რა? ისინი არ გინდა გააკეთო მერე ის ტიბები? ჯერ დაიცა ვაკეთებ ამას და ოკეი ბრო. ჯერ ძალიან მაღლა ვაქვს, ჩავიდე დაბლა. ნახშირისგან დიდი ნახშირი კეთდება რა არის? რა? ნახშირის ბლოკი? ო. აუ, წერა გამეტყდა. მანი მე ამას გავაკეთებ აქ. რას? მიდი. დადგი ერთი, კაი ხარ. ოუ, რა ჩქარა ამოვედი. აგროვე ერთენ გავაკეთე. ძალიან ბევრი გავაკეთე. არა. რა გაკეთე ძალიან ბევრი? კიბე. სადაა ხე? არა. რატომ გაკეთებ მე ახლა? იცოდა. ო, რა ვიცი. ორ წამაზარუნებენ, მოვალ უცბად. აქ ეს ბოქსი დავდგათ. აუ, აღარ მაქვს. აუ, აქ მე როგორ აღვდი. ეგენი მამეცი. მიქა მომიყარე. მიდი. აუ, კიბები? ოპა. რომელი? ვაკეთე აქ. აქ ხარ. აქ ხარ. ჩათხარ. მოახალო. ჩემი ხმა არის მის? არა არის მოდა. არა, რა, მიკროფონი ჩართული მქონდა? მიდი აბა გავაკეთე. გაიჩნდა. მეგობრებო, ვიდეოშიც არის მოდა ჩემი ხმა, აბა მე დამწერეთ კომენტარებში. აა დაუტარეთ კომენტარებში ის მონა თუ არა მისი ხმა. რა, მე მატყლი გვაქვს სატო ბიჭო ვარდისფერი. აუ ხო. მოდი დადგი. დავდგი, ა კიდე? ხო, სათხა მოდი კაცო, ჩავალ იქამდე კიდე. ოპა, ნახშირები. დამეხმარა, შენც ჩამოთხრევინე ცოტა რა. მე შენ რო გავაკეთე. აა, კაი. ორნას ნახშირები მოვტეხო. გაიწი? უფ, მიდი შენ წაკრიფე. ესე. აი ესე გავტეხო კარგი. ნახე რა კარგი რაღაც დამოგდეს. ოი, რა ამბავია. ოი. რა ამბავია. სახლში რამდენი ის ყვა? ესე კარგი ამ გამოს ხალხო იმედია, ანუ ხალხო არ დაგვიწევთ რომ ნიკა ჩემთვის ვაკოპირებთ ან რამე. ხო. რავი, ლამაზი სახლი კი არა ჩემი აზრით. მე მომწონს. ორ წამი. მე შემდეგ ეპიზოდში უკეთეს დამოვა. იცი კიდე? ისმის ჩემი? კი. კაი. წეღან რაღაც გავჩი და ჩავთე ერთდროულად მიკროფონი და მაგიტო. მიდი, ეცა. გამისალე. ესე ჩავთხარო. მე ვინდა ჩადის ერთ. აა, ხამურების ზღვა, მიდი. სად? მე არ მესმის. ახლოს იყო ძალიან. ნუ მე არ. გვერდზე ხო არ არის სად? შეიძლება გვერდზეა, მაგრამ იყოს ეს და არა უშავს. ვახ, განაცდა ყველაფერი. მეგობრებო, თუ რამე მოძები ვიცი დაგვიწერეთ, კიდევ გავამეორებ ჩატში. აი საშიში მოდები და რა ვიცი, რაც გინდათ. გამურები ხო ამას. მოდი. მოდი. დადგი ბიჭო. სადექს? არ დაჩაცხალდა დავტკო. ო, რა ხდება? აა, უი, მე დაგარტყები. აი ესე ჩავთხარო. ამ ეპიზოდის გეგმა ჯერ არ ვიცით რას ვაკეთებთ, მაგრამ მე მგონი, რა ვთხრი. არა, ოთახი გავაწყეთ და ქევის ვაკეთებთ ესე, პირდაპირ გასასვლელად. შესაძლებელი ოთახი გავაკეთეთ. ხო რა. აი, ზომბის ხმა. მე არ აქეთ ამგონ. აქეთა. თუ გარეთ არიან. მე არ მესმის და ცოტა კარგად მოусმინო. აი აქ არიან, აქ. აქ სადღაც. მე არ მესმის. ზემოთაა. მოусმენდი ახლა და არაფერი მესმის. ზემოთ. კარგად. აქ დავაბეს. რატამდე ვაკეთებთ ახლა ამას? რა ვიცი, მოდი მოვჩეთ ახლა წამო ზემოთ ავიდით. დადგი. გაიგმევა თუ გაიწევ. გაიწევ. აა, კაი, დაიცა, აა, დადგი. დადგი, აქაც. დადგი. წავედით. აუ, ვერ დახვტუნა. წამო, მოდი ჩემთან. უი, აქ კი არა აქ. მოკლედ მეგობრებო, დღესათვის სულ ეს იყო და ნახვამდის. ნახვამდის, შემდეგ ეპიზოდში გავაკეთებთ კიდევ. დიახ.